გამარჯობათ ხალხნო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ეს არის ბომჟის მეოთხე ნაწილი. თუ მოგენატრათ ბომჟი, აი უკვე დევს ჩვენი ბომჟის ეპიზოდი. და ეს ვიდეო ავიყვანოთ 40 ლაიქზე. წინა ვიდეომ დააგროვა უკვე 40 ლაიქი და გამოვიდა ახლა ბომჟის ეპიზოდი. ეს არის ბომჟის მეოთხე ეპიზოდი და მოდით დავიწყოთ ჩვენი ბომჟის ეპიზოდი. და მოდით წავიდეთ მერთან და მოვესაუბროთ ლაბორატორიის შესახებ. მის სახლში იქნება. მოკლედ ახლა წავიდეთ ჩვენ მერთან. უკვე მივედით და მოდით დავიკაკუნოთ. კაკუ კაკუ. კაკუ კაკუ. გამარჯობა, ერეკლე, დღეს რა, სად ვიყავი? ერეკლე, დღეს ლაბორატორიაში სამუშაო გექნება. ზომბის ელექსირით უნდა გააკეთო ახალი ელექსირი და ასევე უნდა გამოწვა რკინები, რომ დაამზადო რკინის იარაღები. ოკეი. და ეს რა არის? ეს ნივთები აწვივა, ესე? რომ მე დავალაგო? ოკეი, კარგი. ლაბორატორიაში წავიდეთ და ლაბორატორია სად არის? აი, იქ. მერი სახლის გვერდი დავიმახსოვროთ. მოდი შევიდეთ. ჩვენი ლაბორატორია არის, მე მგონი ხო, ეს ლაბორატორია. აქ ალბათ აქ უნდა შევდოთ ზომბის ფოუშენი და გამოვა რაღაც ელექსირი, არ ვიცი რა მეც რა გამოვა, მაგრამ რაღაც გამოვა. ოკეი, და აქ ნივთები არის, რაც უნდა გავაკეთოთ, ხომ? მოდი აქ კუთხეში დავუტევთ და ვნახოთ რა არის. ზომბის ფოუშენი და ეს ბუხარი, რკინები. ისე უნდა დავდოთ ესა. ასე დავალაგოთ ეს ბუხრები, შემდეგ ეს ჩავუდოთ ისევ და რკინები გამოვწვათ ხო ალბათ? რკინები ასე შევდოთ. მე წავედი. კაი, კარგად. ახლამდის. აქ ცოტა ჩავდოთ. ასე. შემდეგ ბუხარშიც ცოტა და ასე ამაშიც ამაშიც შემდეგ აქ ცოტა წავეღოთ. ასე 12 ცალი და აქ შევდოთ. ახლა დაველოდოთ რა გამოიწვა. აქ უკვე გამოიწვა. ასე ავიღოთ. აქ კიდევ ცოტა გადმოვიდავით და შევდოთ ამ ბუხარში. ოჩ, დამივარდა. ასე. შემდეგ შევდოთ ეს აქ უკვე არის ქვალი გვინდა აქ სადღაც ლეველებს ვმატებს. ოკეი, აქ რაები არის? მეტი არაფერი არ გვჭირდება. ეს ფოუშენი ზომბის რომ ვიშოვეთ და აქ უნდა შევდოთ. და ეს ფოუშენი შევდე. ვა, ლაბორატორიაში ვარ. ალბათ გაკეთა კი ახალი რაღაცა ფოუშენი. ახალი რაღაცა ფოუშენი მოდი მივუტანოთ მერს და მე მგონი სახელსაც მოვუფიქრებ. ან მერი მოუფიქრებს. წავიდეთ ახლა მერთან. მერო, მერო. აი ახალი ფოუშენი დაგიგდო. ეს ახალი ფოუშენი. ეს ახალი potion-ი დაგიგდო თუ ისევ ლაბორატორიაში მივიტანო? რა დაგიგდო? კარგია, აჰა, შენი ახალი potion-ი. რა სახელი ქვია თუ უნდა დაარქვათ? რა და აქ რა უნდა ვქნა? აა ხო, რკინები ავიღო. ელ არ გინდა. აქ კიდე ვიწება. აქ მეტი აღარ არის, არ გვიყო ქვალი. ნდობად ესეც ავიღოთ და აქეთ კიდევ ხუთი ცალი. ეს შენი. შენი რკინის იარაღები დაამზადე. კი, ახლა დავამზადებ და ესენი ქვალი მეტი არ მაქვს და არ გამოიწვა რა ეს დანარჩენები. ქვართითებული აქ გვაქვს, ხო? ქართითებული მოდი ჩვენ დავამზადოთ, იმიტომ აქ არ გვაქვს. ესეთ გადმოვიღოთ, შემდეგ შევიდეთ აქ და დავამზადოთ ქართითებული ერთი ცალი და ეს ერთი ცალი დავდგათ. ეს ერთი ცალი სად დავდგათ? მოდი ამას მოვტეხავ. ასე და ამას დავდგამ აქ. და ამას ჩავდებ ჩეთში. ასე. და აქ დავამზადოთ ახლა იარაღები. და მაგისთვის დაგვჭირდება ჯოხები. ამიტომაც გავაკეთოთ ჯოხები. და ოკეი, მოდი ეს დავამზადოთ. ხმალი, რაც მთავარია. და ესეც დავამზადეთ ხმალი და ახლა დავამზადოთ ქუდი. ესეც ჩვენი ქუდი. ეს ხმალი, ეს ქუდი. აბა მოვიზომოთ ჩამეტევა. მე რომ მიხდება? კი? აუ. მაგრამ კიდევ ერთი არმორი მაქვს ისეც. და ეს დაგიგდო ხომ? აიღებ? არა. აი, აბა ჩესტში ჩავდო? თუ ზემოთ ჩესტში? აქ, ოკეი. ჩავდოთ ჩვენი შექმნილები აქ და კიდე შევქნათ, მოდი. რა? ესე შევინახო? ცეცხლი გამძლების წამალი. ცეცხლი გამძლების წამალი და სამი წუთი. სამი წუთი ძლებს. წამოდი გავტესტოთ. კარგი, მაგრამ ჯერ ხომ არ დაგვეძინა ღამე არც წვიმს. არა? კარგი. აქეთ. კიდევ რა უნდა ვიპოვო ცეცხლი? ასე ჩამოვხტეთ. ოპა. ოკეი. ოკეი, ახლა მერე უნდა დაცხა ლავა. ახლა ლავა და აქ უნდა აქ ის ეს უნდა დავცადოთ, დავიხსნათ. და მოდი ეს წამალიც დავიხსნათ. და ავცადოთ. ეს კი მუშაობს ეს წამალი. ძალიან კარგია. ეს წამალი სადმე რომ წავალთ, კარგი იქნება. ამას ვყურე ლავაში ვცურო. არ გინდა? წამოყვე. წამოყვე. წამოდი ფულად უნდა გაჯილდოვო და ასევე იარაღები გააკეთე, რომ გადაგიხადო ფული. კარგი. ავიდეთ, მაგრამ ასასვლელი აქეთ არის. კი, აქეთ არის ასასვლელი, მაგრამ საიდან ავიდეთ? წამოყვე, ოკეი. ახლა ქარ ჩავარდი, მგონი არ ვიცი. ვახ. ფუ აქ დავრჩი. ოკეი, ახლა წავიდეთ ლაბორატორიაში და ეს ხმლები გავაკეთოთ. ასე შევიდეთ, შემდეგ აქ ვნახოთ ჩვენი ხმლები, რაც გავაკეთეთ, მგონი ჩვენ გვაქვს. სად წავიდა? და ქუდი და ხმალი გავაკეთოთ, მოდი შემდეგი გავაკეთოთ. აბჟარი ის იქნება. მოდი ახლა გავაკეთოთ კოფთა. აი ჩვენი კოფთა და გვეტევა. კარგია რაც კარგია გვეტევა. შევდოთ ესეც. შემდეგი გავაკეთოთ შარვალი. ეს გავაკეთოთ შარვალი ასე და გავაკეთეთ ჩვენ შარვალი. აი აქ არის. შემდეგ ესეც შევდოთ და გავაკეთოთ ფეხსაცმელი. ესეც ჩვენი ფეხსაცმელი. კ კ კ კ. მინდა დაი ფული. ოკეი. კარები მოვხოროთ, რომ ვინმე არ დაინახოთ. ოკეი. ეს ფული აიღე და ფოუშენი გასორმაგე, გაუმარგე. გასომარგე გიწერია. რამდენ და ეს წამალი შევდოთ. ეგ ეს წამალი შევდოთ აქ და შევდოთ. შევდოთ, აი ასე შევდოთ. ესეც ასე და ეს არმორები შევუდოთ, რაც დავამზადე. ახლა ცულს დავამზადებ და კაი, მოდი შევიდეთ აქ და დავამზადოთ. რაო არმორები გააკეთე და იარაღები, რომ ფული გადაგიხადო. ვაკეთებ. სადაც მაქვს უკვე ორი სტაკი და რაღაც. ორი სტაკია მაქვს. ოკეი, შემდეგ ესენი შევდოთ, ეს ავიღოთ და აქ დავკრაფტოთ ცული და ნაჯახი ცული დავკრაფტეთ. უკვე ჩვენ ცულიც ახლა ბარის დავხატავ, დავხატავ კი არა, დავამზადებ. აი ეს დავამზადეთ, შევდოთ აქ და მეტი რაღა დაგვრჩა. პიკეიქსი ხო? პიკეიქსიც დავამზადოთ, სადა პიკეიქსი? აგერ ყოფილა, ესეც დავკრაფტოთ და მოდი ახლა მერს დავუძახოთ, იმიტომ რომ ყველაფერი მზადაა რაც არის. ცოტა ქუჩე დაკლებულია, მაგრამ არა უშავს. მე რო დავამთავრე, თუმცა მივიდეთ და ვერ გაგონს. და გაგონო ალბათ მის სახლში არის. კაკუ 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 კაკუ. მე რო აქ ხართ? ოკეი, იქ დავამთავრე უკვე. იქ გაკეთება. არმორები დავამთავრე და ისინი რა ქვია, ხომ მიხდით რა? აი აქეთაც ეჭი აქეთ. ყველაფერი გავაკეთე. კარგია, აიღე ხელფასი. ხო, კიდევ? ოკეი, მომეცით. ისეც, ასე და 30 ცალი ვიშოვეთ უკვე. შემდეგ მოდი ახლა წავიდეთ სახლში, იმიტომ რომ დაღამდა და დავიზინოთ. ოკეი, მოდი დავიძინოთ, ახლა სახლში შევიდეთ. აი, ჩვენი სახლი არის აქეთ. და მოდი, აი, შევიდეთ და მოდი დავამთავროთ ჩვენი ვიდეო აი აქ და ეს ვიდეო ავიყვანოთ 40 ლაიქზე. წინა ვიდეო უკვე ასული არის 40 ლაიქზე, როგორც. გა ეს შესროლა და დავლიო წყალი. ვა. კარები ჩავკიდოთ. წები! ჭამდა. კიდევ ამას ბაზა გაუნადგურით. ხომ? ტიპი კიდე ცოცხლობს. ვა. თუ გინდათ შემდეგი ეპიზოდი გამოვიდეთ და ასეთი საინტერესო შემდეგი ეპიზოდი, მაშინ ეს ვიდეო ავიყვანოთ 40 ლაიქზე ჩქარა, რომ გამოვიდეს უფრო მეტი ვიდეო. და როგორც ყოველთვის, ნახვამდის. ვთქვათ..